იმისათვის, რომ შენი შფოთვა შენს ქვეცნობიერს არ ეგონოს შენი მიზანი, გააკეთე ეს ტექნიკა. მანამდე კი შეინახე ვიდეო, რადგან შეიძლება მომავალშიც დაგჭირდეს. დაჯექი მშვიდ ადგილას, მოთავსდი კომფორტულად, დახუჭე თვალები, ჩაისუნთქე ღრმად, ამოისუნთქე და დაინახე საკუთარი თავი გვერდიდან, სადაც ყველაფერი ცუდად არის და განხორციელდა ის რეალობა, რომელზეც შფოთავდი და არ გინდოდა. ახლა გაახილე თვალები, ერთი წამით ყურადღება გადაიტანე რაიმე ნივთზე, რასაც ხედავ შენს ირგვლივ და შემდეგ ისევ დახუჭე თვალები, ისევ მიაქციე სუნთქვას ყურადღება და ახლა დაინახე საკუთარი თავი გვერდიდან, რომელსაც ყველაფერი კარგად აქვს და ისე ცხოვრობ, როგორც თავად გსურს. და როდესაც დაინახავ შენ თავს, შემდეგ შეაბიჯე შენს გამოსახულებაში, შეიგრძენი ეს მდგომარეობა და ახლა გახედე ამ მდგომარეობიდან და შინაგანი განწყობიდან იმ ძველ ვერსიას, რომელიც შფოთავდა და ყველაფერი ცუდად ქონდა. და დააკვირდი რა დაემართა სურათს, გაშავთეთრდა, გამუქდა, შორს გაიწია, თუ ცვლილება საერთოდ არ ქონდა. თუ გამოსახულებამ ნებისმიერი ცვლილება განიცადა, გილოცავ, შენმა ქვეცნობიერმა იცის, რომ ეს არ არის შენი მიზანი. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ არანაირი ცვლილება არ განიცადა და ისევ ხედავ ფერადში, ნათლად და ცოცხლად, მაშინ ჯობია მოხვიდე კონსულტაციაზე, რათა შევცვალოთ ეს მდგომარეობა.